ინვალიდთა ასოციაცია ვაკის პარკში დღეს საყოველთაო სოციალური სოლიდარობის ფორუმსა და აღლუმს გამართავს. მასში მონაწილეობას სოციალურად დაუცველი ყველა ფენის წარმომადგენლები მიიღებენ. აქციის ძირითადი მოთხოვნები პენსია-დახმარება-შემწეობებისა და ხელფასების აუცილებელ საპენსიო მინიმუმთან 300 ლართან გათანაბრება იქნება. ასევე ფორუმისა და აღლუმის მონაწილეები საქართველოს პარლამენტის ინვალიდთა უფლებების დაცვის შესახებ გაერო-ს 2006 წლის კონვენციის რატიფიცირების დაჩქარებისკენ მოუწოდებენ.